გამარჯობა, ამ ვიდეო გაკეთილში შევეცადოთ, რომ მოწინააღმდეგე მოვკლათ ბუმერანგით. ამისთვის შევქნათ ახალი სკრიპტი create C# script და დავარქოთ enemy health. შევქნათ ცვლადი, რომელიც იქნება max health, რა სიცოცხლეც აქვს. ეს იქნება საჯარო integer. თავიდან იყოს 2. და იქნება მეორე ცვლადი, რომელიც აღნიშნავს მომენტისთვის რამდენი სიცოცხლე პერსონაჟს, მაგალითად 1 თუ დააკლდა, ამ შემთხვევაში current health იქნება 1. შევქნათ integer current health. და ღირებულებას არ მევანიჭებთ, start-ში მევანიჭებთ ამის ღირებულებას current health უდრის max health. რომ დასაწყისისთვის current health-ის იყოს 2, როგორც max health-ი და შემდეგ შევცვლით current health-ს იმის მიხედვით რამდენი damage-ი შემოა enemy-ზე. ახლა დაგვჭირდება ახალი მეთოდი. Public void add damage. აქ უნდა მიიღოს ამ ცვლადმა integer ღირებულება, რადგან როდესაც ამბეთოთ სხვა script-ში გამოვიძახებთ, უნდა გამოგზავნოთ რამდენი damage-ი შემოდის ამ მეთოდში, მაგ რაოდენობის damage-ი გამოვაკლოთ current health-ს. აქ დავწერთ integer და დავარქოთ სახელი damage. ეს damage-ი რაც შემოვა, რაც გამოიგზავნება სხვა script-დან, უნდა გამოვაკლოთ current health-ს, როგორც აღნიშნა, და დავწერთ current health minus equals damage. რა კოდი ზუსტად მაგას გააკეთებს. შემდეგ დაგვჭირდება if statement-ი, if current health ნაკლებია ან უდრის nulls, შევქნათ kill მეთოდი. Margin of black quit actions refactoring generate method shake no kill და დროებით დავწეროთ destroy ფაქტობრივად game object, რომელიც გაანადგურებს იმ game object-ს, რომელ game object-ზეც ამ მომენტში არის მიმაგრებული enemy health-ი. ამ ყველაფერმა რომ იმუშაოს, დაგვჭირდება ეს მეთოდი გამოიძახოთ სხვა script-ში და ეს script-ი იქნება მაგალითისთვის ბუმერანგი. ეს ამას ვარეგულებთ Projectile Controller-ში. რადგან ბუმერანგი გვაქვს trigger-ზე დაყენებული, მის collider-ი, ეგ ნიშნავს, რომ მოწინააღმდეგის box collider-ი ხელს არ შეუშლის, პირდაპირ გადაკვეთავს ამ collider-ს და ჩვენ მოწინააღმდეგის circle collider-საც გადაკვეთავს, რადგან ორივე trigger-ია. ამიტომ შეგვიძლია on trigger enter-ი გამოვიყენოთ, რომ გაუგზავნოთ damage-ი, ასე ვთქვათ, enemy health-ს. ჩამოვიდეთ ტაბლა და ვწერთ on trigger enter. ორიდე collision-ის მაგერ დავწერ other, რადგან სხვა collider-ის შეხებაზე მუშაობთ, და დავწეროთ if other tag უდრის enemy enemy health enemy health-ის ტიპის რეფერენსი შევქნათ, დავარქოთ hard enemy და ეს არის other იმ collider-ის, რომელიც გადავკვეთეთ game object-ი წერტილი, მისი get component, მისი script-ი, რომელიც არის enemy health. მოკლედ ამ ხაზით enemy health-ის ტიპის hard enemy შევქმნით, რომელიც უდრის იმ collider-ს, რომელიც გადავკვეთავთ, მას ტაგი თუ აქვს enemy, რა თქმა უნდა, მოწინააღმდეგეა, მას აქვს მიმაგრებული script-ი enemy health-ი და get component enemy health-ით მოუნიშნეთ ეგ script-ი ზუსტად. ანუ ამის შემდეგ, როდესაც ამ სიტუაციას გამოვიძღებთ, ვლაპარაკობთ enemy health-ის script-ზე. ამიტომ წერთ, რადგან enemy health-ში გვაქვს ეს მეთოდი, რომელიც ახლა შევქმნით add damage, დავწეროთ hard enemy წერტილი add damage, რომელიც მეთოდია, და აქ უნდა ჩავწეროთ ის ღირებულება, რაც უნდა გაეგზავნოს ამ მეთოდს. რადგან integer-ს იღებს, ჩვენც integer-ი უნდა შევქნათ აქ რაიმე. ჩვენ რადგან ბუმერანგზე ვმუშაობთ, ახლა მივანიჭოთ ბუმერანგს რაიმე damage-ი, რაც მას ექნება. ეს იყოს public int და დავარქოთ boomerang damage უდრის 1. და აქ ჩავწეროთ უბრალოდ boomerang damage, რომელიც 1-ს გაუგზავნის ჩვენ მეთოდს, როდესაც გამოვიზახებთ ამას. ხოლო ეს 1 გამოაკლდება current health-ს და დააკლდება 1 სიცოცხლე.
update-ში ჩავწეროთ debug log. წერტილ log. დაკავწერთ უბრალოდ current health-ს, რადგან ვიცოდეთ რამდენი სიცოცხლე აქვს ამ მომენტისთვის. მოწინააღმდეგის და რამდენი აკლდება. ამოკეთეთ თამაში. დაურწმუნდეთ, რომ სკრიპტი მაგრებული აქვს ჩვენ პერსონაჟს, enemy octopus-ს ჩამოვიდეთ. enemy controller box-ს ეს არ გვაქვს მაგრებული, ამიტომ ჩავწეროთ და დავტოვერჩოთ enemy health. რომელიც ასევე მიემაგრდება. ჩავწეროთ თამაში. ეხა გვაქვს ორიანი სიცოცხლე მოწინააღმდეგის. და როგორც კი გადაგვეთა, ეგრევე ესე ვთქვათ, წაიშალა game object-ი, ანუ destroy მოვიდა. ანუ მუშაობს ყველაფერი კარგად. შევიდეთ. ამას მნიშვნელობა არ ქონდა ეტყობა ორიანს, ამიტომ ბუმერანგის damage-ი პირდაპირ იყოს 2. და destroy game object-ის მაგია, ჩვენ გვაქვს enemy controller-ში გვაქვს სკრიპტი, რომელიც არის ეს მეთოდი და პირდაპირ დავაკოპიროთ ეს, რომ მსგავსად მოკვდეს ბუმერანგის მეშვეობითაც. რადგან ბუმერანგს როდესაც თურცილ ოდისეი ნამდვილ თამაში ვესვრით მოწინააღმდეგეს, ერთი დარტყმით უარდება, ანუ არ გჭირდება, რომ რაიმე დიდი რაოდენობა სიცოცხლე მოანჭოთ და ბევრჯერ დაგჭირდეს ბუმერანგის როლა. ამიტომ ეხა თუ ჩავხტავთ და ბუმერანგს ვესვრით, პირდაპირ კვდება ისე, როგორც იმ შემთხვევაში ზედრო დავხტარიღავით. debug log-ი შეგვიძლია update-დან წავშალოთ და სულ ეს არის დღეს. ჩვენ შევძელით, რომ ბუმერანგითაც მოგლოთ ჩვეულებრივი მოწინააღმდეგეები. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომბოლი შეხვედრამდე.